ესეც ასენცულები მეგობრებო, გაბრიელი თავისი საოჯახო საქმიანობას ეწევა, ნაგავს ყრის, რა თქმა უნდა. გაბრიელის მოვალეობაა პურის მოტანა, ნაგვის გატანა. არა, თავიდან დავალაგოთ ქრონოლოგიურად. ნაგვის გატანა, პურის მოტანა. კიდე რა, წინ და უკან რაღაცებზე სირბილი. ნავთობის ბაზარში სიარული და პროდუქტის ყიდვა. ისა კვერცხი. ხო. და ნუ ნერვების მოშლა. ეს არ უნდა დაგვავიწყდეს, ჩემი ნერვები სადღალერძად არის შექმნილი. ხო, ორი დღე ვიდეო არ გადაგვიღია, გამოვტოვეთ, იმიტომ რომ მე არ მეცალცუნა და სამაგეროდ დღეს იქნება მისტერ გაბრიელის ყოველდღე ვიდეოც და ისნის ვარჯიშიც. დიახ. მალე გვექნება დევასქოლიც. ეს ჭიქები რომ აყედინე კლასში ქეიფობს თუ რა ამბავი გაქვს დღეს? არა, არა, კაცო. აბა რა არის? სოკოები უნდა ლუდის ჭიქები, არყის ჭიქები. ე, შარაფი დაიწყეთ კლასში უკვე? ხელოვნებაში ვაკეთებთ რაღაცას. რას აკეთებ? სოკოები უნდა გავაკეთოთ. სოკონცულტი? აი ჩადე მიდი. What's up, man? Nothing, bro. მოკლენცულებით, მეგობრებო, აი ეს ლობიოებს რო გავს. აი ეს. ეს. ეს არის ლობიო, რომელიც ხეზე იზრდება. მაგრამ არ იჭმევა. ანუ ხე. თუმცა იყო დრო და მომენტი, როდესაც <coughs> დომენტი და აქედან არ ვიცი ვინ გვასწავლა, მაგრამ აი ამაში სადღაცას წვენი გროვდებოდა აი ამაში. და ამ წვენს ვწოვდით და ვჭამდით, რა ვიცი. თიცო ხო ეგრე იყო ძმა? რა ხდება? კი, ეგრე იყო. მან ძაღლმა მეაფსა გაგიტყდება, იცოდე გაგლიჯავენ შუაზე, მანდა არ მოფსა. წამო. გაგე, ძაღლმა. გაიგო რო უნდა მიეფსა ფისოს და რა დღეშია როგორ იყეთებენ ცულები. გავატყათ იმას თუ გააკეთეს? კი, გააკეთეს კი. გააკეთეს? აი იცი რომ ვარჯიში გაქვს, ხო ასეა? მერე რას მოსეირნობ? იცი რომ გადარბენით უნდა იარო. უნდა, აი როგორც კი დაირეკება უნდა გამოიქცე. რას მოტასაობ, ხო ვარჯიში გაქვს გაბრიელ და გადარბენაზე ხარ. აი რას მოსეირნობ? რა გინდა ვერ გავიგე. რას ქვია რა მინდა ვარჯიში გაქვს, ზარი დაირეკა და 10 წუთის მერე ჩამოდიხარ. ხო, მაგრამ რატო აი თითოეულ წამს აქვს მნიშვნელობა. ეხა ისევ შენ უნდა გატარო გადარბენა გადმორბენაზე. ჩვენ მანქანას რაღაც გაუფუჭდა და უნდა ნახოთ როგორი გადარბენით მოვდივართ სკოლიდან, რომ ვარჯიშს მივუსწროთ. არ ვიცი რა გაუფუჭდა. რასაკეთებელია და არ მომიხერხდა რომ ვაჩვენო ხელოსანს. თან ნათხოვები მანქანაა და პასუხისმგებლობა მეტია. თუმცა რო წამოვიყვანეთ, პრობლემა უკვე ქონდა. მაგრამ ისეთი პრობლემა ქონდა ჩემ ხელში რომ დაიბრეკა და უნდა გავაკეთო რა თქმა უნდა. უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოვიცალე სამი დღე რო გავაკეთოთ რა. კაია სირბილი ვარჯიში? ის 10 წუთი რო არ გეტლიკინა იქ ზემოთ, უკვე სახლში იქნებოდი. მამა in action. ძაღლს არ შეუვარდე სახლში. აჯაზებს FC სანცულები. ცოტა შორიდან მოვდივარ და დღეს კიდე ორი ახალი ბავშვი უნდა მოსულიყო არ ვიცი რომელი ორნი იქნებიან, მაგრამ ვიცნობ დარწმუნებული ვარ, რომ ახალი სახეები იქნებიან. Hello. გაუმარჯოს. რა, როგორ ხარ? კარგად, შენ? მე მეტი. ეს ახალი ყავს ვინმე? ა? ახალია ვინმე? არა, ეს არა, ის არის, აგე ბენიც. წითელ ფორმა გვაქვს. Hello, გამარჯობათ, გამარჯობათ ბიჭებო. ახლები ვინ ხართ? ჩვენ ვართ ეს ახლები. ძმები? 2015 ანუ 2013. თქვენი დედიკო მესაუბრება მე ეს დღეები? ახლა ხუთი შვილი. ხუთი შვილები ხართ? აი იქ არის. ძალიან კაი. აბა წარმატებას გისურვებთ, მე ბექა ვარ. გამარჯობა. ხო, ძალიან კაი. აბა რა შობიან ჩვენი მოქეიფე ბიჭები? აა, ეგრეა, აბა რა. ჭამე ცვით, ეხა ღიპები უნდა დააგდოთ. ოჩაღ ილია. შენ რა არ ვერ წვდები ძმა? წამოხტა. მეკარეები? მეკარეები ცოცხლები ხართ ცდებოი? საფლავში ხვალ. ძუნძულცო, წავიდა. კომლა რას უყურებ დაგაზა. არ გააყალბო ბიჭო, ნუ ახალტურო, ჩემო უარა როგორც წესემცილები და რიგემცილები. აბა რა ბიჭო უკვე რა. <laughs> თან ცოტას ვეღადავები, რომ არ დაისტრესონ, ისედაც როგორი ვარჯიშები აქვთ ბიჭო, როგორი რასაც ესენი უძლებენ. ხო, ეს ჩვენი ბარიერებია, გაიცანით. ნუ ჭორაობთ, ივარჯიშეთ თორე თუ მოვედი მაგ. მაგრად ვატრაგებთ რა. წამოვიდა დარტყმამცულები და მოსიძე მოდის მოქრისო. უი და კარში დარტყმანი და რა დააჭედა ბიჭო რა იყო? ენა ქვემეხივით იცვრის რა ბიჭო რა ბიჭო. ეს ბურთი არ იცი მაღალი. აბა მოდის, მოდის, აბა მოგუგუნცლობს და გაჭიმა და დადო in action. დადუნა დუდუნები ფორმაშია. აბა, who's next? და შემდეგი და დადუ რა დღეში ხარ? ბიჭო, ვინ არის შენი ტრენერი დადუ? დადუ, ვინ გავარჯიშებს? ე, ნახე როგორ მოიპარა? ბურთი აკონტროლე, ბურთი. სრიალა. არა უშავს კოპა. Who's the next? შენ რატო ბარბარიძე? კი. ვინ მოდის? ზალა მოდის. ეგეც ვერ გავიგე მე. ისე კარგად გაგიტაროს. როგორ ნაზად დაუდოტრუნლად, ოჰო ოჰო ეს ნახე საბა რა დღეშია, ესე იგი ეგონება ქარბურბალა მოქრისო, რა დღეშია. მაგრამ ადვილად აიღო ბატონმა გაბრიელ ცულამ. გაბრიელ ცულა? გაბრიელ ცულა? ა, ვინ არის? ე, კოპალიანი რა, სახლში ხო არ წაგიყვანო ბარემ, რა არის ესე ახლო მოს. აჰა, ილია, ილია, ილია და რაც მე მგონი გოლი არ გაუტანიათ, ხო? გოლი არც ერთ არ გაქვს. არა, ერთი გავიტანე. აბა, ეგრელა. აა, ხო, ბუზალამ გაგიტანა, კი. ბუზალცულამ გაგიტანა. ბუზალა! შენ არა გამშლი. მოდი, მოდი. ნიკოლოზ კოლოზ ვოლოზ ლოზ ოზ. კოსმოსენცო! ეს ვინ მოდის? ვინ მოდის? ვაჩე მოქრის, ვაჩე მოქრის, ბიჭო, რა დღეცულებშია და აცილა საბოლოო. იქ ვინ მოქრის? აჰა. კაი შემობრუნცულობა. აა. ეს ვინ არის? ოჰოჰო, ამალებს როგორ ზრიალებენ, ჩიკორცულები წავიდა. აბა, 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 რა შეგვიძლიაო? კიდე კიდე ვინ არის? ვინ დარჩა? აჰა, ეს ვინ არის? აჰა, მართალი. ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. გაისურა. და. ლუკა მოდის. ლუკანცულები. აბა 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 აბა, ნელა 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 მოდი ბოლომდე ბოლომდე. ნელა დაარტყა, ნელა მაინც. კაი, დაარტყა, არ უნდა დაარტყა. და განსრულდა ვარჯიში იგი საკვირველი და ცანც არ ცოვებენ. ბიჭო, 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 ნუ დალეწავთ ერთმანეთს. გაბრიელ, მოგენატ რა, ლავიწი, ტემუს ლავიწი გიყენია, ხო არ გავიწყდება. უხარისხო ლავიწი ჩაყენებული, ე. თემუს ლავიწი. პადეშკა მოსიძის. თემუს ლავიწი. გაბრიელ, კაი. გაბო, სად თემუს ლავიწი? ხო. ტემუზე გამოწერილი ლავიწი უყენია. ხო, კაი, კაი, ნუ დაამტვროთ ერთმანეთს, ე. ბოდიში ბუზა. მოჩა. 2-1-ზე. მე პადეშკა. განსრულდა ვარჯიში. რადუნცულებით კმაყოფილი ხართ ძმა? ისე რა. რატო ისე რა? რატო ხარ? გვეტყვი. თქვენ ვარჯიშებზე კი, მაგრამ ამაზე არა. აა, კაი. ამასობაში გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თქვენთვის მხოლოდ ერთი წკაპია, ჩვენთვის ძალიან დიდი საქმეა. ბექა დეშუბა 83. მადლობა..